8 ნოემბერს საერთაშორისო ფესტივალი ფაზისის მონაწილეების დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა. შეგახსენებთ, რომ ფაზისფესტი 6 ნოემბერს ფონდი ქველმოქმედის მიერ ორგანიზებული საქველმოქმედო კონცერტით დაიწყო. შემოსული თანხა სოციალურად დაუცველ ოჯახებს გადაეცათ. ვალერიან გუნიას სახელობის დრამატულ თეატრში 3 დღის მანძილზე კვალიფიციური ჟიური მონაწილეებს აფასებდა. ფესტივალში სხვადასხვა ქვეყნის შემოქმედებითი ჯგუფების 300-მდე წევრი ღებულობდა მონაწილეობას. ვოკალური მონაცემებით ყაზახეთის მომღერლები გამოირჩეოდნენ. მე ყაზახეთიდან ჩამოვედი. შევასრულე ინგლისური და ყაზახეთის ნაციონალური სიმღერა. ძალიან მომეწონა თქვენი ქალაქი. ძალიან მომეწონა საქართველო. აქ კეთილ განწყობილი ხალხი ცხოვრობს. კონკურსის ორგანიზატორებს დიდ მადლობას უხდი მოწვევისთვის. ლიტის მომღერალი ელვინა მიკოსკეიტი საქართველოში პირველად ჩამოვიდა. ის ქართული კერძებით და ტრადიციებით მოხიბლულია. ჩემი საყვარელი ევროპელი მომღერლის რეპერტუარიდან შევასრულე სიმღერები და ასევე სიმღერა ლიტვურ ენაზე, რომელიც სპეციალურად ჩემთვის დაიწერა. მოხიბლული ვარ აქაური ხალხის სტუმართ მოყვარეობით. ძალიან მომეწონა თქვენი კერძები და ტრადიციები. ფესტივალში უცხოელებთან ერთად საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა. სიღნაღელმა მომღერალმა ზურას პანდერაშვილმა მეორე ადგილი დაიკავა. ის ჟიურის წინაშე ქართული და რუსული სიმღერებით გამოვიდა. პირველად ვარ ფოთში. ძალიან მომეწონა თქვენი ქალაქი და მიხარია, რომ მივიღე ამ ფესტივალში მონაწილეობა და კახეთს წარმოადგენ მე ჩემ ხარეს და ძალიან მიხარია, რომ ვიღე ამ ფესტივალში მონაწილეობას და ღერი ქართულ სიმღერას და რუსულ სიმღერას. გალა კონცერტის დასასრულს გამორჩეული მონაცემების მქონე მონაწილეები სპეციალური ჯილდოებით დაასაჩუქრეს. ორი გრან-პრი დარჩა საქართველოში და 3 გრან-პრი სხვადასხვა ნომინაციებში მიდის სამ ქვეყანაში: პოლონეთი, ლიტვა და ყაზახისტანი. დანარჩენი რაც შესაბამისად არის საპრიზო ადგილები, პირველი, მეორე, მესამე არის ლაურეატები, არიან დიპლომატები და მე მგონი ერთიანობაში ფესტივალი შედგა, ძალიან კმაყოფილი აქ ყველა, როგორც მეუბნება. ქალაქის მერიაც ძალიან დაგვიდგა გვერდით, როგორც მორალურად, ასევე აი ყველა გზნობს, რომ ქალაქში მასპინძლები ხავთ. მანამდე ესეთ რაღაცა არ ჰქონდა. მადლა ბედნიერი ვარ და გახარებული ამ ქალაქით. ფოთის საერთაშორისო ფესტივალი ფაზისის ფარგლებში 10 ქვეყნის დელეგაციას მასპინძლობდა.